კულტურული მრავალფეროვნების მსოფლიო დღე დიალოგისა და განვითარებისთვის დღეს კავკასიურ სახლში აღნიშნეს. ღონისძიების ფარგლებში ქისტებმა, ჩეჩნებმა, ოსებმა, აზერბაიჯანელებმა, იეზიდებმა, სომხებმა, ებრაელებმა, ჩეხებმა, გერმანელებმა და ლატვიელებმა საკუთარი კულტურა წარმოადგინეს. ექსპოზიციამ კავკასიის ხალხების ურთიერთობის თემატიკაზე გამოცემული წიგნები, ნაციონალური სამოსი, ფერწერული ტილოები და სხვადასხვა თემატური ნამუშევარი მოიცვა. ღონისძიებას საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარეიშვილი და სხვა მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. Ყოველწლიურად 21 მაისს სოფლიო საზოგადოება აღნიშნავს კულტურის განვითარების დღეს და მსჯელობს იმ ძეგლებზე, თუ როგორ შეინარჩუნოს მრავალფეროვნება. ჩვენთვის მე ვფიქრობ, ეს თემა უაღრესად ნაცნობი არის, ძალიან კარგად არის ნაცნობი, იმიტომ საუკუნეების განმავლობაში ჩვენ სწორედ რომ ამ კულტურული მრავალფეროვნებით, ამ ტოლერანტობით, ურთიერთპატივისცემით გამოვირჩევით და შეიძლება ითქვას, რომ საქართველო ერთგვარი მოდელიც კი არის იმისა, თუ როგორ უნდა, როგორი ჰარმონიული თანაცხოვრება უნდა იყოს. საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სიმდიდრე კი არის ეს მრავალფეროვნების საუკუნეები. ეს არის რაღაცა ახალი მოვლენა და რაღაც მეორე თუ მესამე საუკუნის მოვლენა, საუკუნეებია ყველა რელიგიური დიდი რელიგიები ეთნიკური ჯგუფები, რომლებიც კავკასიაში ან აღმოსავლეთში არსებობდნენ, საბოლოო ჯამში მათ გამოდგენები საქართველოში ყოლობდნენ, როგორც სამშობლოს, ისე თავშესაფარს იკავებდნენ. საქართველოს სახელმწიფოები როგორც არსებობდა, მათ საშუალებას გარანტირებდა, რომ მათ კულტურა და მათ კულტურა შესაძლებელი იყოფილიყო საქართველოში. მე წარმოვადგენ ჩემს კუთხეს, მე წარმოდგენილი მაქვს ვინახორ ეროვნული ჩოხა, რასაც გვაქვს ისტორია თავისი ორნამენტებით, სამახასიათებელი ეროვნული ორნამენტები. მაქვს ასევე სამკაულები წარმოდგენილი, მაქვს წიგნები, ასევე ყოფაცხოვრებითი ნივთები და მიძველებური ნივთები და ამით კულტურული ნიმუშები წარმოადგენენ საერთოდ ვინახების.